მარტვილის მუნიციპალიტეტში სოფელ ზედა ხუნწში საჯარო სკოლის სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტის ფარგლებში ახალი თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი სკოლა შენდება. აქამდე არსებული შენობა ავარიული იყო. პროექტი ითვალისწინებს სკოლის გარე და შიდა სივრცის სტანდარტების შესაბამისად მოწყობას. პროექტს საგანმანათლებლო და სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტო ახორციელებს. სამუშაოებს სამეგრელო ზემო სვანეთის სახელმწიფო რწმუნებული მარტვილის მუნიციპალიტეტის მერთან ერთად გაეცნო. პროექტი ითვალისწინებს სკოლის შიდა და გარე სივრცეების სტანდარტების შესაბამისად მოწყობას. ადრე არსებული სკოლა ავარიული იყო და საფრთხეს უქმნიდა ბავშვების უსაფრთხოებას. მარტვილში განათლების სამინისტრო ასევე აშენებს სოფელ ტარელში სკოლას. ჩვენ გასულ წელს ამავე მუნიციპალიტეტში დავასრულეთ ოთხი საჯარო სკოლის მშენებლობა. ბავშვებისთვის შეუძლებელი იყო აქ სწავლა, დღეს კი განათლების სამინისტროს დაფინანსებით სკოლა, რომელიც აშენდება, იქნება კომფორტული, თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი, რაც იმას ნიშნავს, რომ სოფელში კიდევ ახალი ცხოვრება, ახალი სიცოცხლე გაგრძელდება.